წარმოდგენილი პროექტი რეზოლუციის ნაციონალურ მოძრაობის, რომელსაც ჰქვია რუსეთის ფედერაციის საოკუპაციო ძალების მიერ საოკუპაციო ხაზის საქართველოს ტერიტორიების სიღრმეში გადმოწევის თაობას. ტყუილია ეს მეგობრებო. არ მიმდინარეობს ახლა სამწუხაროდ 2008 წლის აგვისტოდან მოყოლებული ის ტერიტორია ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი არის რუსეთის 10-11 ივლისს რუსეთის ფედერაციის კონტროლის ქვეშ მოექცა ბაქოს სუფსის მილსადენის 1800 მეტრიანი მონაკვეთი ვიწერენ რეზოლუციის პროექტში ტყუილია შეცდომა ორივე შემთხვევაში არ შეიძლება მოდელირებული რაღაცა ქრონიკის კონტექსტში დაწერილი დოკუმენტი ეს პროექტი აქციოს სერიოზულ დოკუმენტად